წყალტუბოში ბავშვთა ინკლუზიურ ცენტრში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებისთვის ღონისძიება გაიმართა. ღონისძიებაში მონაწილეობა ასოციაცია თანხმობის საინიციატივო ჯგუფის პრომეთე 2017-ის წევრებმა მიიღეს. ბავშვთა ინკლუზიურ ცენტრს საჩუქრები და ეტლი გადაეცა. ღონისძიება ქალთა ასოციაცია თანხმობისა და ვაკეთოთ ერთად ორგანიზების ჩატარდა. ბავშვებთან მოვიტანეთ რაღაც სიურპრიზები, ის რაც მათ ჭირდებათ ყოველდღიურად სათამაშოები თუ რაღაც ნივთები, რომელიც საჭიროებას ამ წარმოადგენს და ასოციაცია ვაკეთოთ ერთად გადასცა ეტლი ერთ-ერთ ბავშვს, რომელიც მას საჭიროებდა. ღონისძიებაზე მოწვეული ყავდა თვითმართველობის წარმომადგენლები, რომლებიც გვესწრებოდნენ აქ და ვფიქრობ, რომ ამ ბავშვების ყურადღება არის ძალიან მნიშვნელოვანი, რამე თუ ისინი არიან ის კატეგორია, რომელსაც სჭირდება სითბო, სიყვარული, პატივისცემა და ჩვენ ალბათ გავაგრძელებთ ასეთ აქციებს მათთან, სტუმრობას. ქალთა ასოციაცია თანხმობამ და საზოგადოებამ ვაკეთოთ ერთად, დღევანდელ დღე ძალიან გაულამაზეს ჩვენ ბავშვებს, განმოგვცეთ საჩუქრები, ეტლი ერთ-ერთი ბენეფიციარისთვის და ძალიან დიდ მადლობას უხდით ამისთვის, ამ საზოგადოებას, ქალბატონ ნეილა შორტიას და ყველა იმ ადამიანს, ვინც რონავს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის. ჩვენ ვესტუმრეთ ბავშვებს, გაუხალისეთ ერთი დღე, ვიმღერეთ, ვიცეკვეთ და ვფიქრობ, რომ ისინიც კარგად გაერთნენ. მე ვფიქრობ, რომ ესეთი ღონისძიებები ხშირად უნდა ჩატარდეს, რათა ბავშვები უფრო ბედნიერები და ხალისიანები იყვნენ. შეხვედრას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებოდნენ, რომლებმაც მსგავსი ღონისძიებების მნიშვნელობაზე ისაუბრეს და აქტიური მხარდაჭერა გამოთქვეს. ერთი აი ესეთი მნიშვნელოვანი დღე არის იმ თვალსაზრისით, რომ ამ ორგანიზაციის, ამ ბავშვების მიმართ გამოხატული იქნა განსაკუთრებული ყურადღება და ეს ყურადღება გამოხატული იქნა ქალთა ასოციაცია თანხმობისა და ასევე ქალთა ასოციაცია ვაკეთოთ ერთად აი ამათი ერთობლივი მოქმედებით. ინკლუზიურ ცენტრს გადაეცა ეტლი, რომელიც ესაჭიროება ნამდვილად ამ ცენტრს. ცენტრი ფინანსდება მუნიციპალიტეტის მიერ. დღეს ჩვენ ვიყოფებოდით წყალტუბოს ბავშვთა ინკლუზიურ ცენტრში, რომელიც თავისი მნიშვნელობით ძალიან მნიშვნელოვანია. რამდენიმე წელია, რაც ფუნქციონირებს წყალტუბოს მუნიციპალიტეტში და ეს არ არის სამწუხაროდ ქვეყნის მასშტაბით ხშირი პრაქტიკა. როგორც მაქვს ინფორმაცია, მხოლოდ რამდენიმე მუნიციპალიტეტში არის ანალოგიური ცენტრი. აქე გამომდინარე აქედან მნიშვნელოვნად მიმაჩნია ამ ცენტრის არსებობა და ბავშვები, რომლებისთვისაც ყველაფერი კეთდება და იმისათვის, რომ ადაპტირებული იყვნენ თანამედროვე გარემოსთან და საზოგადოებასთან. ქალთა ასოციაცია თანხმობის საინიციატივო ჯგუფი პრომეთე 2017 უკვე 3 წელია არსებობს. მსგავსი ღონისძიებების ჩატარებას ისინი მომავალშიც გეგმავენ.